დავარდად გაშლილი. ეს თუ ჩაგაძვა შავი ძაძა აპრილის თვეში, შენ საქორწილო კაბა უნდა ჩაგერძვა შვილო. ვარდების ნაცვლად შავი დროშა გიჭირავს ხელში. სამშობლოსავით ხარ, ამაყი ლამაზი მტკიცე, ხარ ქეთევანი და წნეთელის გენი და ჯიშის. ცრემლით კი არა, ეგ თვალები სავსეა ფიცი, არავითარი დაჩოქება, ფრთობა და შიში. ერის რისხვას და ხალხის წუხილს ნიში აკავებს. გზა გოლგოთის ადრეც ბევრჯერ გამოგვიულია, ქართველი ქალი დრო ახლა არის აკვანი და იამნანა ყოველ ქართველ დედის სიმნია. დაიცხრა შვილო ეგ წუხილი და მრისხანება, წინაპრებივი თუ მკურნალე ქვეყნის იარებს. შენი ცხრა შვილი ცხრა პერანგი მტრების ჩინაზე, სამშობლოს ცალე დროშასავით ააფრინე.